powiedział, to jest problema. Dzierbał twórczas marian, chersetem pasy, jak jeden nas las wytrwał. Wim dzieci, urado łatwym dmec armię, a bici płata na prewenie, dmec armię, bar. Dmie pira, a ja bym chętę ludą kudy, szita straka, zaryczku, szwidy lary zamy, czym to. Miałem jest wewa chętę, kuprot, zamy, gdy nasi lary, kunda gadaryczko, odhasla się się z elektroenergii, z kancelarią, a to udeberi dachmarę, bez glukometry, czkirek, tam dali nie było, glukometry, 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 Ale mi się nie podoba, że to jest ukradzione. Słana zeda, nie raz ukradzione, a
გავი ბაბუკო დაწერა და სამუდო თუ ისე ვამბირობებში უნდა ვიმუშაო არ მინდა ყველაფერს ქვიება რომელსაც არ სამინდა სახში ხო ჩემი მეზობელი ქალაქურზე იტრეს ხო ციწურავდი ეგეთი ვიდეოები სახში ჩემი მეზობელი სოციალურად დაუცველია ჩემი გარკვეულ და აკრესიაზე ხონდა საქანელა დაკიდებოდა ხანაობდა ზედა იმას იღებს იქიდან რასაც მე უნდა მივიტანო სახში და რა ყველაზეა რა მინდა მაშინ გავიდე სოციალურად დაფარებაზე დავჯდები სახში რომ მე ისე რას ამობენ და პორჩეგი დაფარო წერია უფასო დაფინანსებული პროგრამა. ანუ გორმედი კი არ გვაფინანსებს, ქალბატონო ჩვენ. ჩვენ გვაფინანსებს სახელმწიფო და გორმედი ჭამს იმ თუ. მე